მოგესალმებით პატრონო კოლეგებო, ბატონო პრემიერ-მინისტრო. მე ვიდრე დავიწყებდე იმ საკითხზე კონცენტრირებას, რომელზეც მინდა რომ ძირითადი ყურადღება დავუთმო, მინდა დავიწყო იმით, რაში გეთახმებით და რა მომწონს. მე მომწონს ის, რომ თქვენ დღეს ამაყობდით იმით, რომ საქართველოს ეკონომიკა განსაკუთრებულად სწრაფი ტემპით იზრდება. ჩვენი მიზანიც არის იგივე. ანუ საბოლოო ჯამში თუ ეს რაღაცნაირი ღირებულებაა და კრიტერიუმია, მე ვფიქრობ, რომ ეს საერთო ღირებულება ყოფილა და საერთო რაღაცა სურვილია, რომ ეს ასე მოხდეს. მაგრამ იმის გამო, რომ მე ამ პარლამენტში ვარ ამ ბოლო წლების განმავლობაში, როცა ეს ეკონომიკური მაღალი ზრდა გვაქვს, ჩემთვის იდეაში არ არის ცნობილი, რა გავაკეთეთ ჩვენ, მათ შორის ამ პარლამენტმა, რა გავაკეთეთ, რა ცვლილება შევიტანეთ ისეთი, რომ 2012 წლიდან, როდესაც თქვენ მობრძანდით ხელისუფლებაში, პანდემიის დასრულებამდე ფაქტობრივად, ჩვენ ქონდა საშუალოდ 4%-იანი დაახლოებით თუ არ მეშლება ეკონომიკური ზრდა და უცვლად გვაქვს ფანტასტიკური ზრდა. და ეს ეჩქმის იმისა, რომ ეს რაღაცნაირი ხელოვნური მიზეზით განპირობებული ეკონომიკური ზრდა არის. მაგალითად, შეიძლება ჩვენ რაღაცა ნავთობი აღმოგვეჩინა და იქიდან თავში დაგვცემოდა ფული და შეიძლება ეს იყოს პარაზიტირება რუსეთ-უკრაინის ომზე. და ეს ვერსია მე არ მომწონს. მე მირჩევნია, რომ ეს იყოს ჩვენი ყველას დამსახურება იმის გამო, რომ რაღაც გავაკეთეთ. რაღაც პოზიტიური გავაკეთეთ, შევცვალეთ და გვესმის, რომ ამის გამო გვაქვს ჩვენს ეკონომიკური ზრდა. არა იმიტომ, რომ სადღაც უბედურება ხდება. ესე იგი, ამ ხედან თუ გახსოვთ, აი ბოლოს როცა თქვენ აქ ზანდებოდით, ჩემი გამოსვლის თავი შინაარსი მაშინ გახდათ. აუ ხელს მიშლია ბატონ თავმჯდომარე. აი ეს რა, ქართული ოცნების თავმჯდომარე და მის გარშემო შემოკრებილი ჯგუფი მისვლის ხელს. ხო და მაშინ ჩემი თავი თქვენს მიმართ თხოვნა იყო, რომ თხოვნა როგორ რაღაც მოწოდება, რომ თავი პრობლემა ჩვენთვის იყო ის დაპირისპირება, რომელიც ჩვენს ქვეყანაში მძვინვარებს. აი დღეს მაგალითად აქეთ ხარეს ფაქტობრივად არ იყო ნაციონალური მოძრაობის და დღესაც ენტუზიასტის არ არის არც ერთი წარმომადგენელი, მაგრამ თქვენი გამოსვლის უდიდესი ნაწილი, განსაკუთრებით ემოციური ნაწილი, ზუსტადაც მათ ეთმობოდა. და ამ დროს თქვენ შეგპირდით, რომ გავხსნიდით ამ ქვეყანაში დებატებს ისეთ საჭიროებსა და მნიშვნელოვან საკითხზე, როგორიც არის მაგალითად გენდერული საკითხი, გენდერული თანასწორობა და ასე შემდეგ. ხო და მე ცოტა არ იყოს მართალი გითხრათ ამაში ეჭვი მეპარება. და ახლა მოგახსენებთ რატო. არა მაგალითად ეს არის ერთ-ერთი საკითხი, ეს გენდერი და ასე შემდეგ საკითხი არის ერთ-ერთი, რომელსაც მაგალითად რუსეთი იყენებს ევროპის დასავლეთის ზოგადად გაშავებისთვის. და მე საერთოდ არ მინდა, რომ აი ამ ნარატივს ჩვენ ვემთხვეოდეთ. იმიტომ რომ ეს ასე ნამდვილად არ არის, ეს არის პრობლემა. დასავლეთის, ისევე როგორც მაგალითად დასავლეთში იყო მარქსიზმიც, დასავლეთში იყო ფაშიზმიც, დასავლეთში ბევრი რაღაც ყოფილა არც თუ მაინც და მაინც კაცობრიობისთვის სასარგებლო იდეა, მაგრამ დასავლეთი იმით არის დასავლეთი, რომ ის არის მრავალფეროვანი და იქ შიგნით ბევრი იდეა ჩნდება და ერთმანეთს უპირისპირდება. დღესაც აღან ახსენა ჩემმა მეგობარმა სოციალ სანდრომ, რომ გუშინ ამერიკის უზენაესმა სასამართლომ კიდევ მიიღო გადაწყვეტილება, რომელიც იმ შეცდომას, რომელიც თქვა შეიძლება ამ საზოგადოებამ თავის დროზე დაუშვა სხვადასხვა ჯგუფების დისკრიმინაციის სახით და რომელიღაც ჯგუფების პრივილეგირების სახით, ეს ამბავი გააუქმა. ამ დროს თქვენ გითხარით ბატონო ირაკლი, რომ ჩვენ 2014 წელს ანტიდისკრიმინაციული კანონიო, იმიტომ კი არ მივიღეთო, რომ ჩვენ გჯეროდაო, რომ ეს ანტიდისკრიმინაციული კანონი მისაღები იყო. იმიტომ მივიღეთო, რომ ვიზა ლიბერალიზაციის მოთხოვნებში იყო. ეხლა ჩვენი დამოკიდებულება თუ ევროკავშირის მიმართ ასეთია, თითქოს ისინი მოსკოვი იყოს და ჩვენ იქიდან დირექტივები უნდა მივიღოთ. რა გარანტია მაქვს, რომ
იგივე არ მოხდება, რაღაცას არ მოგთხოვენ და თქვენ იმას არ დათანხმდებით მომავალში. აი მაგალითად, თქვენ ხო თქვით, რომ მე არ მომწონსო და ჩემთვისო მიუღებელი არისო საბავშვო ბაღებში LGBT პროპაგანდაო. მეც გეტყვით რა არის ჩემთვის მიუღებელი. ჩემთვის მიუღებელია ამ მოტივით მაგალითად სიტყვის თავისუფლების შეზღუდვა. ჩემთვის მიუღებელია ბავშვების, არასრულწლოვანების სქესობრივი ტრანზიცია თუ სქესობრივი შეცვლა, სქესის შეცვლა ხელოვნურად. ჩემთვის მიუღებელია მამაკაცების მონაწილეობა ქალთა სპორტში. მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ ეს ყველაფერი იქ მოხდა. აი იმ იდეოლოგიაზე დაფუძნებით მოხდა, რომელ იდეოლოგიასაც ჩვენ ღიად ვაკრიტიკებთ. და ჩვენმა ჯგუფმა დღეს თუ გუშინ თუ ამ დღეებში მოკლედ შემოვიტანეთ კანონ პროექტების პაკეტი, რომელიც ეხება ყველანაირი აი ამ რაღაც დაწყებული 2010 წელს მიღებული გენდერული თანასწორობის რაღაც გენდერული რაღაც კანონით, 2014 წელს მიღებული ანტიდისკრიმინაციული კანონის გაუქმებით და მათ შორის სისხლის სამართლის კოდექსში გვაქვს გენდერული ნიშნით მუხლები, რომელიც ძალადობას ეხება. ხო და ჩვენი წარმოდგენით, ხო რას თავარია ყველაზე მეტად მიუღებელი ზუსტად ის ფილოსოფია, რომელიც მართლა დებატებს საჭიროებს. მაგრამ მე რისი დაზღვევა მინდა და ჩვენ ჯგუფს რისი დაზღვევა გვინდა, ეს რატო გავაკეთეთ? ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ ეს არ არის ჩვენი ქვეყნის ნომერ პირველი პრობლემა. ჩვენ გვესმის, რომ ამ თემის გამოყენება შეიძლება ზუსტად იმ სიძულვილის კამპანიის გაღვივებაში, რომელსაც ყველანი ჩვენ ველოდებით, როგორც წინასაარჩევნო პერიპეტიები გახურდება, ეს დაიწყებ. მე ეს არ მინდა. მე ძალიან არ მინდა, რომ თემა გადავიდეს სადღაც სხვაგან და რაც თავარია შეიზღუდოს სიტყვის თავისუფლება. იმიტომ წერა თქვენ რომ ლაპარაკობდით ყოფილ ჩვენს ლიდერზე, ზურაბ გირჩი ჯაფარიძეზე, არა მგონია რომ ის კაცი თქვენთვის უფრო მიუღებელი იყოს, ვიდრე ჩვენთვის არის. მაგრამ მე იმ ადამიანის დაცვა მომიწევს, ხო, დაცვა მომიწევს იმის გამო, რომ ვიღაც ადამიანები მასზე ძალადობენ. და ეს არ არის კაფიოდ არტიკულირებული, რომ ეს ჩვენს ქვეყანაში არ მოსულა. იმიტომ რომ შეიძლება ჩვენი აზრები ამ გენდერული პოლიტიკის რაღაც საკითხებზე ერთმანეთს ემთხოვდეს, მაგრამ თქვენი გამოსავალი არის სხვა. თქვენი გამოსავალია თითქოს რომ ვიღაცებმა რაღაცები არ უნდა ილაპარაკონ. და თურმე შეურაცხყოფა შეიძლება, რომ აი უბრალოდ მე მგონია, რომ შეიძლება იქამდე მივიდეთ, რომ ჩვენს ქვეყანაში აგერ რაღაც პატრიარქის შეურაცხყოფისთვის იქნება თუ რაღაც არასწორი რაღაცის თქმისთვის, ადამიანებმა ერთმანეთს დაუწყონ ცემატება და 90-იანები მე არ მინდა. მაშინ იარაღი მოგცეს უბრალოდ და ერთმანეთს დავუშინეთ და ეხლა უბრალოდ ფაქტობრივად ადამიანებს თითქოს მიეცათ იმისი მორალური რაღაცნაირი ლეგიტიმაცია თუ წახალისებულები არიან, რომ ასე ქუჩაში ერთმანეთს ცემონ. და ჩვენთვის ეს არის ყველაზე მიუღებელი საკითხი, რაც კი შეიძლება ამ თემას უკავშირდებოდეს, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის თითიდან გამოწვეული პრობლემა. ჩვენ საზოგადოებას ეს პრობლემა სერიოზულად არ აწუხებს. ეს შეიძლება გჭირდებოდეს, არ ვიცი, ნაციონალური მოძრაობის, ვიღაცის ოპოზიციაში დისკრედიტაციისთვის, მაგრამ ეს არ არის საზოგადოებრივი პრობლემა. და მითხრა გითხრათ, რომ ფაქტობრივი სრული პასუხისგებლობა თუ ვინმე არის LGBT პროპაგანდისტი, თუ არც მინდა ამ სიტყვას არ ვიტყვი, იმ გენდერული იდეოლოგიის პროპონენტი ამ ქვეყანაში, ქართული ოცნება, თქვენ მიიღეთ ეს კანონები. და თუ ეს ასე არ არის, მაშინ მართლა გთავაზობთ, რომ გავხსნათ ამაზე დებატები და თუ დაგვეთანხმებით, რომ ეს მართლა თქვენი, ასე ვთქვათ, ინიციატივა არ ყოფილა, ან არც წინა თქვენი ხელმძღვანელობის შეცდომები იყო, მაშინ გამოვასწოროთ. ან გამოვასწოროთ, ან ეს თემა არ გამოვიყენოთ სიძულვილის გაღვივებაში და წინასაარჩევნოდ ადამიანების ერთმანეთისთვის გადაკიდებაში. რაც არის ყველაზე მთავარი ჩემი აზრით ამ ყველაფერში. ეს ჩავიხედავ ჩვენს მასში რამე არ გამომჩეს. ხო. ხო, მე მგონი ეს უნდა მეთქვა და არაფერი არ გამომრჩა. მადლობა ყურადღებისთვის.